გამარჯობა, BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვა. 1 ივლისიდან ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის შეზღუდვა მოიხსნება, თუმცა ის დაწესებულებები, რომლებიც საზოგადოებრივ კვებასთან არიან დაკავშირებულები, მუშაობას 24 საათამდე შეძლებენ. უწყებათშორისი საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით დღეიდან პირბადის ტარება სავალდებულო აღარ იქნება. ღია სივრცეში შეზღუდვა და პირბადის ტარების რეკომენდაცია რჩება ძალაში, ვისაც სურვილი აქვს პირბადე უნდა ატაროს, ხოლო დახურულ სივრცეებში საზოგადოებრივ ტრანსპორტში და საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერებებზე პირბადის ტარება სავალდებულო რჩება. ანუკა ჯოხაძე შემოგვერდება პირდაპირ ეთერში საკოორდინაციო საბჭოს თემებით. ანუკა, მოგესალმები, გისმით. ბექა, იმ ძირითად გადაწყვეტილებებთან ერთად, რომელიც საკოორდინაციო საბჭომ დღეს მიიღო, გაკეთდა კომენტარი და განმარტებები ვაქცინაციის პროცესის შეფერხებასთან დაკავშირებითაც. როგორც ამირან გამყრელიძე ამბობს, ქვეყანაში ასტრაზენეკას 5000 დოზის დეფიციტი შეიქმნა. როგორც გამყრელიძე ამბობს, ამის ძირითადი მიზეზი კოვაქს პლატფორმიდან 53000 დოზა ვაქცინის შემოსვლის შეფერხება იყო. როგორც ამირან გამყრელიძე ამბობს, შესაბამის დოზებს ქვეყანა 22 ივნისს ელოდებოდა, თუმცა ამ მიმართულებით დოზების შემოსვლა შეფერხდა. გამყრელიძის განმარტებით ყველა ის ადამიანი, რომელიც მეორე დოზაზე დარეგისტრირებული იყო 8-10 კვირის შუალედით, კუთვნილ დოზებს მიიღებს, თუმცა ის ადამიანები, რომლებიც ასტრაზენეკას მეორე დოზის მიიღებას 4-დან 10 კვირამდე შუალედში გეგმავდნენ, მათ 20 მოუწევთ. კითხვაზე, თუ კონკრეტულად რა რიცხვში შემოვა ასტრაზენეკას 53000 დოზა ქვეყანაში, გამირან გამყრელიძე კონკრეტულ თარიღს დღესაც ვერ გვისახელებს. იყო, არ დავმალავთ, გარკვეული ლოჯისტიკური ნაკლოვანებები, ამ პასუხისგებლობას იზიარებს დაავადებათა კონტროლის ცენტრიც, მათ შორის, და მაგრამ ეს არ არის ის, რომ ადამიანთა ჯანმრთელობას მიადგეს ზიანი. ალტერნატიული შეიძლება იყოს, რომ პირველ დოზაზე ვინც იყო ჩაწერილი, შეიძლება მათ ჩვენ შევთავაზოთ, ვთქვათ, თუ ისინი დათანხმდებიან, რა თქმა უნდა, დავსურთ სინოფარმით აცრა, ან სინოვაკი. ვინც ხას უსვავ, ჩაწერილია და მათ აქვთ მეორე აცრა 10-დან 12 კვირის ფარგლებში, ყველა ეს ადამიანი აიცრება. ვისაც ჰქონდა დაჯავშნილი პირველი აცრიდან 4-დან 10 კვირამდე, მათ ვთხოვთ ოდნავ მოთმინებას, გოდის უხდით კიდევ ერთხელ ამ უხერხულობისთვის, ვთხოვთ მოთმინებას და მათ მიეწოდებათ დამატებითი ინფორმაცია, როგორც კი გვექნება ჩვენ დადასტურება, თუ როდის შემოდის 53000 დოზა ასტრაზენეკას ვაქცინის. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, როგორც ამირან გამყრელიძე ამბობს, შესაბამისი მოკვლევა დაიწყო. მისი თქმით, პროცესში არაერთი ლოჯისტიკური ხარვეზი გამოიკვეთა. გამყრელიძე ამბობს, რომ ქვეყანაში მათ ჰქონდათ ინფორმაცია, რომ იმაზე მეტი ვაქცინა იყო, ვიდრე რეალურად აღმოჩნდა. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ამბობს, თამარ გაბუნია ამბობს, რომ ამ მიმართულებით მოკვლევის პროცესში ჩართულია ჯანდაცვის სამინისტრო და უკვე ამ პროცესის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი, თუ რა მიმართულებით გამოიკვეთა ხარვეზები, რის გამოც ქვეყანაში ასტრაზენეკას ვაქცინის 5000 დოზის დეფიციტი შეიქმნა. თამარ გაბუნიამ ასევე ისაუბრა ივლისში შემოსასრულ იმ ვაქცინების რაოდენობაზე, რომელიც მომდევნო თვეში შემოვა. საუბარია 4 ვაქცინაზე, ეს არის ასტრაზენეკა, ფაიზერი, სინოვაკი და სინოფარმი. ჯამში საუბარია 1 მილიონ დოზა ვაქცინაზე. ამ ეტაპებზე სად მოხდა შეფერხება და ხარვეზი, სად იყო აი ზუსტად აღრიცხვის პრობლემა და რაც ჩვენთვის ცნობილი გახდა უკვე უშაბათ ილას, როდესაც მოქალაქე მივიდა და ვაქცინა არ დახტარა, ძალიან სამწუხარო, რა თქმა უნდა, ჩვენთვის და შემაშფოთებელი. ამასთან დაკავშირებით ყველა ეტაპზე ჩვენ რა თქმა უნდა შევისწავლით ამას და ნახავთ, სად იყო აი ეს კომუნიკაციის პრობლემა. ნოვავაქსი და ჯონსონი და ჯონსონი ადრია ჯერ ნოვავაქსის შემოტანაზე საუბარია უკვე შემოდგომიდან, არა ზაფხულში, რადგან ნოვავაქსს გარკვეული ეტაპები აქვს გასავლელი იმისთვის, ვიდრე ქვეყანაში შემოვა. ჯონსონი და ჯონსონი შესაძლოა უფრო ადრე მოგვეწოდოს, თუმცა ამ შემთხვევაში საუბარია იმ 4 ვაქცინაზე, რაც არის სინოფარმი, სინოვაკი, ასტრაზენეკა და ფაიზერი. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებებს შორის იყო კომენდანტის საათის მოხსნა. გადაადგილებაზე შეზღუდვა 1 ივლისიდან იხსნება, თუმცა შეზღუდვის მოხსნა არ ეხებათ რესტორნებს, ბარებსა და კლუბებს. ისინი მუშაობას 12 საათამდე შეძლებენ, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში კომენდანტის საათი სრულად იხსნება. აღნიშნულ გადაწყვეტილებას სექტორის მხრიდან კრიტიკა მოყვა, რა თქმა უნდა, ამ თემასთან დაკავშირებით უკვე უფრო მეტ დეტალს ბარ დედაენას დამფუძნებელი და
აფაური მოგუყობა, რომელიც ახლა პირდაპირ ერთში გვერდება დათა. არსებობდა რეალურად მოლოდინი, რომ კომენდანტის საათი მოიხსნებოდა და ბარები უკვე სრულფასოვნად დაიწყებდნენ და შეძლებდნენ მუშაობას. ჩვენ გვაინტერესებს რეალურად ეს შეზღუდვა, რა თქმა უნდა, შეფასებითი ნაწილი საინტერესოა თქვენგან გადაწყვეტილების, მაგრამ ეს შეზღუდვა რა რაოდენობის შემოსავალს გაკარგვინებთ რეალურად? რა თანხებს კარგავთ იმის გამო, რომ სრულფასოვნად ვერ მუშაობთ? რეალურად ცოტა რთულია ზუსტად დათვლა, მაგრამ საათობრივად რო გადავთვალოთ, ის ობიექტები, რომლებიც ძირითადად ღამე ფუნქციონირებდა, მათ შორის ჩემი ობიექტიც დედაენაც, მოახერხებს რომ რეალურად მხოლოდ 12 საათამდე იმუშაოს. ასეთი ობიექტებისთვის სამუშაო საათები იწყებოდა 10 საათიდან, გრძელდებოდა 3-4, შეიძლება 5 საათამდე. შესაბამისად 12 საათამდე მუშაობის შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ მაქსიმუმ ყველაზე კარგ ვარიანტში, რომ 25-30%-ით დავტვირთოთ ჩვენი ბიზნესები, რაც არც თუ ისე დიდი შვება და განსხვავება არის. მინდა კითხო ასევე, რეალურად იცოდით თუ არა აღნიშნული გადაწყვეტილების შესახებ, იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში, რაც პანდემია დაიწყო, სექტორისგან ყოველთვის კრიტიკა მოდიოდა, რომ წინასწარ გადაწყვეტილების შესახებ ინფორმაცია ბიზნეს არასდროს არ ქონდა. იცოდით თუ არა ამ გადაწყვეტილების შესახებ და აქვე კითხავ, თბილისის მერის დახმარების პროგრამაზე თბილისის მერია აღმოჩნდა ერთადერთი უწყება, რომელიც თქვენთან კონტაქტზე გამოვიდა და შესაბამისი 2 მილიონიანი დახმარების პაკეტიც გამოყო. დაიწყო თუ არა ჩარიცხვები? Реалурат ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. გვესმის რომ პანდემია და ყველამ ჩვენი წილი უნდა დავთმოთ, ყველამ ჩვენი წილი უნდა გავიჭიროთ, მაგრამ ჩვენ სექტორთან მიმართებაში რაც კი რეგულაციები შემუშავებულა, უკვე 16 თვე არის არც ერთ უწყებას ჩვენ ამ რეგულაციებზე მუშაობაში არ ჩაურთიოთ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გავერკიანდით ასოციაციად, ჩამოვაყალიბეთ ბარების, კლუბების აზრი ცალცალკე და ასევე რეკომენდაციები შევემუშავეთ, ნამდვილად არ მომხდარა ჩვენთან ეს სისტემური მუშაობა და ყოველთვის ვართ რეაქციულ რეჟიმში. მიუხედავად იმისა, რომ რეგულაციები კონკრეტულად ჩვენ გვეხება, ანუ ბიზნეს ეხება, ჩვენ ინფორმაციას მხოლოდ ტელევიზორიდან ვიგებთ და ეს თბილისის მერის პროგრამაზეც რო ვთქვათ, იმიტომ რომ დროში ვარ შეზღუდული, დაიწყო თუ არა ჩარიცხვები და ამით რომ შევაჭრო? Ну, реалурат максималური სისტრაფი ცდილობს თბილისის მერიასთან არსებული პროგრამა ბიუროკრატიის გავლას, მაგრამ ჩარიცხვები აი დღე-დღეზე დაიწყება. რეალურად ველოდებით უკვე დადგინდა, გავიარეთ დიდი პროცესი, მაგრამ ჩარიცხვები ჯერჯერობით არ დაწყებულა, ეს ხდება დღე-დღეზე. მადლობა დათა, იმასაც ვიტყვი, რომ დღეს ნათია თურნავამ ეკონომიკის მინისტრამ მზაობა გამოთქვა თქვენთან შეხვედრის მიუხედავად იმისა, რომ ბოლო ერთი წელია სექტორი აქტიურად ითხოვს მასთან შეხვედრის, ნახოთ ამ მიმართულებით რა იქნება. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ რა თქმა უნდა ამ თემაზე დღის განმავლობაში მუშაობას გავაგრძელებთ და უკვე საქმის კურსის აღამოს გამოშვებაში მოგიყვებით სექტორის შეფასებებს ამ მიმართულებით. მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო. მადლობა მის თომარ ჩართვისთვის. საქმის კურსი ამი დასრულებულია 14 საათზე დღის ამბები გელით და პირველ ზეთაში ნახავთ.